აი რო წყლის პრობლემა მოგვა რომ იქიდან ბორდომის ყიბისის წყიდა რო წყალი რო მოდის და მიაქვს რამის 200-მდე ესე იგი აი მოსახლის სახკარი პირველ რიგში ბაღი რომ სოფელს არ აქვს ბაღი ბავშვებს არ აქვს ბაღი არ აქვს გაზი არ აქვს შეშა არ აქვს რომ მოვიტანოთ რო წავიდეთ ტყეში და შეშა მოვიტანოთ იმის საშუალება არ აქვს არ არის